აუ ნახე ეს რა კაია 20 ღიზდე რა არის 20. ერთი წუთით მაგულისთან რეკავ იტალიაში გადი კაცო. ალო. ალო, ომარი მაგულისთან რეკავ იტალიაში და არა მპასუხობს და რა ხდება რა არის ვერ გავიგე. რა საქმე აქვს ეგეთი და რას მუშაობს? გორგიაში ვარ ეხლა ფასდაკლებები დაიწყო სასკოლო ნივთებზე და დაურეკე რომ გადმომირეკოს ან რამე. გადი არ მინდა ჯერ. ხო, მაგის ბავშვები რა ასაკისები არიან 15 და 5, ხო? მეთქი იყიდონ თქო, იმიტომ ეხლა რა ჩემი საქმეა მეზობელი ვარ, მაგრამ ჩემი საქმე თუ არ არის, აბა ვისი საქმეა? არ მინდა, არა, არ გინდა, გადი. სალხაზიანებიც არის, ფანქრებიც არის, 70-ში კალმები, რა ვიცი. მოიცადი, აბა ბონდოს უთხარი, რომ გადაურეკოს, ბონდო ხო იქ ისიც იტალიაშია. გამიჭირვალე სახაზავი. ხო, მიდი, მოიცა ზარი შემოვიდა. ალო, მანანა, მაგული ხო შენი კლასელია? გორგიაში ვდგავარ აქ, რომ ბავშვებს თუ რამე არის ვუყიდო ეხლა, მაგათ ბავშვებს არა აქვთ და ჩემსას აქვთ და მაგისთვისა ვარ წამოსული. ხო მიყიდეს? ხო, მიდი, მოიცადე. აჰა. ნოდარი, მომისმინე, მაგულის მოცაბი არა აქვს, მოცაბი. აბა ნო, იმასაც უთხარი, რა ქვია, ნინოსაც უთხარი, რომ იქნება რაღაცნაირად მიაწვდინოს ხმა. ვაკრატები. კარგი, მიდი. არ მინდა, მაქვს ეგენი, მიდი. ხო და ნახე მაგული მომწეროს რა თუ ვერ მირეკავს, იმიტომ რომ ძალიან კარგი ფასებია ჩანთების. მე ჩემსას არ ვყიდულობ, იმიტომ რომ მაგას ოთხი ცალი აქვს და მაგულის ბავშვებს რო არა აქვს, ვიფიქრე ხო არ ვუყიდო მეთქი. არ უნდა, არ მინდა ე გაიტანე, არა, არ მინდა, არა. მოიცადე ერთი წუთი. ნინო, მაგულის მამა რომელი სოფლიდან იყო? ხვიჩასთან რო დარეკო რა. გეხვეწები, ძალიან დიდი ფასდაკლებაა. მოიცა, ვაგზავნი მაგულისთან იტალიაში, არ დამირეკო ცოტა ხანი. მაგული, გამაგებინე პასუხი რა, გამაგებინე. რა გინდა? რატო? რა მინდა? რა გინდა გამაგებინე? მაინც არ სწავლობ, რაც გინდა? საშლელი არ გიყიდე? საშლელი არ გიყიდე? მარტო საშლელი. ორი ფანქარი არ გიყიდე შარშან, მაგრამ ღეჭავ. წინიარე. ადი კიბეებზე და ისე. ო მაგული, ხო აქა ვარ გორგიაში, აბა რა გინდათ, რა გიყიდოთ, არა გაქვთ. რაო? ჩემი არაფერი არ გინდა? ვაიმე მაგული, მეხი შენც დაგეცა შენ. შენ ხო ქალი არ აქვია. დე! იყავი მანდ.